მოვიტყოთ სასამართლოსთან. სამართლიანობა და მოვიტყოფრო ვარო მერაბიშვილი, ადამიანი, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა 26 მაისს და არა მარტო 26 მაისს, ვიდრეს დარჩილი. ეს 26 მაისთან დაკავშირებით ვარო მერაბიშვილი სასამართლო პროცესია და ჩვენ ვთქვით სასამართლოს რომ იყვნენ მაქსიმალურად სამართლიანები და ვარო მერაბიშვილის მიმართ იქნას გამოტანილი უკაცრესი განაჩენი, რადგან ის არის 26 მაისის დამკვეთიც და შემსრულებელიც. ვანო მერაბიშვილი ცდილობს რომ გადააბრალოს რიგით პოლიციელებს ძალის გადამეტება და ვანო მერაბიშვილის გარეშე არაფერი არ ხდებოდა საქართველოში. 26 მაისის გამო რაც გააკეთეს ხალხს რაც მოუწყოს იმის გამო ვთქვით რომ გასამართლეს. ეს სათანადო დაისაჯა. რატომ დამნაშავეები არიან ძალას გადააბეტა, მაგრამ ეს მათი გადაწყვეტილება ეს ვანო მერაბიშვილის დავალება ყველასთვის ცნობილია რომ ის თავის კაბინეტში დიდ მონიტორზე 26 მაისის დარბევას და ამ დარბევას შეგვიძლია და არაფერი არ ვქნია იმისთვის რომ ეს დაგება შეეწყვიტა. მაგრამ ნაციონალური მოძრაობა